პირდაპირ ეთერშია საზოგადოებრივ პოლიტიკური ток-შოუ თემა მე ნანა რობაკიძე ვარ. ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმრები მინდა წარმოგიდგინოთ ქუთაისის მუნიციპალიტეტის მერის სოციალურ საკითხთა სამსახურის ხელმძღვანელის მოადგილე ფიქრია ხაჭაპურიძე, ქუთაისის მუნიციპალიტეტის საკრებულოს ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარე მაჟორიტარი დეპუტატი მარეხი ნიჟარაძე, ქუთაისის მუნიციპალიტეტის საკრებულოს ფრაქცია ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე გიგა შუშანია და არასამთავრობო ორგანიზაცია კულტურულ-ჰუმანიტარული ფონდის სოხუმი ლელა შენგელია. ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის. ჩვენ დღეს მოგვიწევს საუბარი გენდერული საბჭოს შესახებ, რომელიც არის ერთგვარი ინსტიტუცია და შემდგარია ის, როგორც არასამთავრობო სექტორის, სამოქალაქო საზოგადოების, ასევე საკანონმდებლო და აღმასრულებელი ორგანოს წარმომადგენლებისგან და საკმაოდ სერიოზულ საქმიანობას ახორციელებს. თუ რა საქმიანობა განახორციელა საბჭომ, რა წინადადებები შევიდა საბჭოს ინიციატივების მიხედვით ბიუჯეტში, რა წინადადებებზე მიმდინარეობს ადღეისოთ მუშაობა და რამდენად მნიშვნელოვანია სწორედ ასეთი საზოგადოების ერთად თავმოყრა. ამის შესახებ მოგვიწევს დღეს საუბარი. დღეს პირდაპირ ეთერში მე ტყუილად არ დამისახელებია კიდევ რამდენიმე სტატუსი და განსაკუთრებით მინდა გამოვყო ქართული ოცნების ფრაქცია, ქართული ოცნების თავმჯდომარისა და ასევე ნაციონალური მოძრაობის ფრაქციის თავმჯდომარის სტატუსები, რომლებიც გენდერულ საბჭოში აბსოლუტურად ყოველთვის მიდიან კონსენსუსამდე, იმიტომ რომ საკითხები, რომელიც გენდერულ საბჭოში იხილება, გენდერულად მგრძნობიარე აბსოლუტურად ყველა პარტიის წარმომადგენლებისთვის, ყველა სქესის წარმომადგენლებისთვის და ზოგადად ყველა ადამიანისთვის. ამიტომ არის მნიშვნელოვანი სწორედ ეს ინსტიტუცია და ამიტომ არის მნიშვნელოვანი ძალიან ხშირად ვისაუბროთ იმაზე, თუ რას აკეთებს საბჭო, მით უმეტეს, როდესაც ძალიან სერიოზული საქმიანობები ხორციელდება. ერთწლიანი ანგარიშის წარდგენა ფაქტობრივად მოხდა რამდენიმე დღის უკან, როდესაც მოვიწვიეთ გენდერული საბჭოს თავმჯდომარე ირაკლი შენგელია და მდივანი ანა შალიკიანი. დღეს რას გვეტყვიან საბჭოს წევრები, როგორ მიმდინარეობს მუშაობა, რა წინადადებების შესახებ მოგვაწვდიან ინფორმაციას, რომელზეც ახლა მიმდინარეობს მუშაობა და სხვათა შორის მინდა აღვნიშნო, გამიგრძელდა შესავალი, მაგრამ მინდა აღვნიშნო, რომ დღესაც იყო საკმაოდ სერიოზული შეხვედრა და საბჭომ დაიწყო მუშაობა დებულების შესახებ და ეთიკის ნორმების შესახებ, რომელიც საკმაოდ დასახვეწია ჯერჯერობით, მაგრამ უახლოეს პერიოდში ჩვენ საზოგადოებას წარუდგენთ და გავაცნობთ ამ დებულების შესახებ. კაპიტანი ლელა, თქვენ როგორც და ორგზის მოწვევის გენდერული საბჭოს წევრი აქ კიდევ გყავს, კაპიტანი ფიქრია, როგორც ორგზის გენდერული საბჭოს მოწვევის წევრი, რას გვეტყვით, რამდენად მნიშვნელოვანია ის, რომ არსებობს გენდერული საბჭო ქუთაისში, ის, რომ საკმაოდ წარმატებულად ხორციელდება ბევრი საქმიანობა, არის რიგი საკითხებისა, რომელიც ჯერჯერობით ვერ მოვახერხეთ და ვერ განვახორციელეთ, თუმცა ალბათ ჯერ ვისაუბროთ იმის შესახებ, თუ რა გაკეთდა. მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელ, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მოწვევისთვის. და მინდა აღვნიშნო, პატარა მოკლე ექსკურსი გავაკეთო წინა საკონსულტაციო საბჭოსა და დღევანდელ გენდერული თანასწორობის საბჭოს შორის. აღვნიშნავ, რომ გენდერული საკონსულტაციო საბჭო, რომელიც ფონდის სოხუმის პროექტის ფარგლებში ფუნქციონირებდა, არა მარტო ქუთაისში, არამედ სამ ქალაქში, ბათუმში, სენაკსა და ოზურგეთში და განხორციელდა 3 წლიანი პროექტის მანძილზე. მინდა აღვნიშნო, რომ ამ პროექტმა წარმატებით იმუშავა და სწორედ ამ პროექტის საფუძველზე ქვეყანაში მოხდა გენდერული თანასწორობის კანონში ცვლილება, რომელიც მოიაზრებდა მთელი საქართველოს მუნიციპალიტეტების მასშტაბით გენდერული თანასწორობის საბჭოების შექმნას. მათ შორის არის, რა თქმა უნდა, ქუთაისიც, არჩამორჩენია ის სხვა მუნიციპალიტეტებს, პირიქით, მას გამოცდილება ჰქონდა და საკმაოდ სერიოზული გამოცდილებაც და მიყვა ფეხდაფეხ, რასაც ჰქვია იმ წინა გამოცდილების კვალს. ამ საბჭოში გაერთიანებული არიან იმ საკონსულტაციო საბჭოს წევრებიც, რომელთაც საკმაოდ დიდი გამოცდილება აქვთ. დღევანდელი გენდერული თანასწორობის საბჭო არის სწორედ იმ გამოცდილების საფუძველზე შექმნილი, რომელიც ფუნქციონირებდა 2013-2016 წლებში.
მინდა ვთქვა, რომ ამ საბჭომ თავისი ერთწლიანი მუშაობის მანძილზე საკმაოდ ბევრი ცვლილება და სასიკეთო საკითხები შემოიტანა ქალაქის ბიუჯეტში. საბჭოს მუშაობაში განიხილებოდა სხვადასხვა სოციალურ თუ ადგილობრივ პროგრამებში რიგი ცვლილებების შეტანა. მათ შორის მოხდა და უკვე მოქმედების ფაზაში არის ის დამატებითი ბაღი, რომელიც უკვე დაკომპლექტებულია და მორიგე ბაღის სახით მოიხსენიება. გავაკეთე პატარა ანალიზ იმისა, რომ ქუთაისში წლების წინ ფუნქციონირებდა 2 ბაღი, მორიგე ბაღი, რომელიც არ იყო საკმარისი და სწორედ საბჭოს წევრების თხოვნით, მოთხოვნით, დასაბუთებით შეიქმნა ამის საჭიროება და დღეისთვის უკვე ქალაქში მესამე მორიგე ბაღი მზად არის აღსაზრდელების მისაღებად. აბსოლუტურად გეთანხმებით, ქავტონ ლელა, ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, თუმცა დღეს ამ საკითხზე იმსჯელა საბჭომ და მიიღო გადაწყვეტილება, რომ მომავალში, მომავალ ზაფხულს აუცილებლად გავითვალისწინოთ ის, რომ ბაღის ხანგრძლივობა, სწავლების ხანგრძლივობა ბაღში გაიზარდოს და არ იყოს ერთი თვე, არამედ აღემატებოდეს ერთ თვეს და იყოს დაუშვათ 2 ან 3 თვე. იმიტომ რომ ბაღი ზოგადად რატომ იხილება გენდერულ ჭრილში, ვიცით ჩვენ, თუ კი ბაღი არის მოწესრიგებული და დედა არის დაიმედებული, მას მიყავს ბაღში თავისი შვილი ან შვილები და ის უკვე სხვაგვარად ერთვება ოჯახის საქმიანობაში და ის წილი ოჯახის სიმძიმისა ან უფრო მსუბუქად მინდა საზრუნავი, რომელიც არსებობს ოჯახში, თანაბრად ნაწილდება ოჯახის წევრებზე. კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, რომ გენდერი არ არის რაღაც განსაკუთრებული ტერმინი, ჩვენთან დამკვიდრებული იყო, უბრალოდ ტერმინს ვერ შევეგუეთ წლების მანძილზე, დღეს ნელ-ნელა ვეგუებით და გენდერი არის თანასწორი უფლებები, თანასწორი მოვალეობები, როგორც ქალის, თანასწორი შესაძლებლობები, როგორც ქალის, ასევე მამაკაცის. დიახ. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. ასევე ალბათ მნიშვნელოვანია, რადგანაც თქვენ ახსენეთ ბაღი და ეს ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი საკითხი, ჩვენ ასევე ხშირად გვისაუბრია ტროტუარების შესახებ, რომელიც მნიშვნელოვანია დედებისთვის, განსაკუთრებით მცირეწლოვანი ასაკის დედებისთვის, რომლებსაც ბავშვი ერთი ხელში უჭირავს, ან ორივეს ერთად მოასეირნებს და რომ არა ტროტუარი შეიძლება დედა უფრო მეტად არის შვილებთან, მას გაუჭირდეს დაუშვათ ქუჩაში სიარული, სადაც მანქანები არის. და ხშირი მოძრაობა. ასევე განათებები და დღეს იყო განათებებზე საუბარი ჩვენთან გენდერულ საბჭოში, საკმაოდ სერიოზული წინადადებებზე გაკეთდა აქცენტები, ქავტონ ფიქრია თქვენს მიერ და ის რომ განათება არის ზოგადად ყველასთვის მნიშვნელოვანი. ქალაქისთვის მნიშვნელოვანი, ამაზე ვთანხმდებით. ის რომ რაც კეთდება ქალაქში უნდა მოვუაროთ, ალბათ ამაზეც ვთანხმდებით. ის რომ სიბნელე ერთნაირად ხელი შემშლელია როგორც კაცებისთვის, ასევე ქალებისთვისაც, ამაზეც ვთანხმდებით, მაგრამ არის რიგი ხარვეზებისა. მოდით ამ ხარვეზების შესახებ ვისაუბროთ. როგორ შევძლოთ ამ ხარვეზების აღმოფხვრა ერთად, იმიტომ რომ მე დარწმუნებული ვარ, ჩვენი ტელემაყურებელი დღეს ჩვენთან ერთად მსჯელობს და ჩვენთან ერთად სვამს როგორც კითხვის ნიშნებს, ასევე წერტილს ხშირ შემთხვევაში. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისათვის. მადლობა თქვენ. მე მინდა ძალიან მოკლე მცირე ექსკურსი გავაკეთო იმ 2018-2019 წლებისა, რაც შეძლო და გააკეთა გენდერული თანასწორობის საბჭომ. ტელემაყურებელმა იცის და კიდევ ერთხელ შევახსენებ, რომ გენდერული თანასწორობის საბჭო ოფიციალურად შეიქმნა 2017 წლის დეკემბერს. მის მერე ფუნქციონირებს, რა თქმა უნდა, მანამდე იყო საკრებულოსთან არსებული გენდერული თანასწორობის საბჭო და დღესდღეობით არის ძალიან აქტიური ჩვენი საბჭო. ძალიან ბევრი რეკომენდაცია შევიმუშავეთ, რა თქმა უნდა, ურთიერთშეთანხმების საფუძველზე მივაღწიეთ კიდევაც შედეგებამდე. და აქვე უნდა აღვნიშნოთ, ქავტონ ფიქრია, უკაცრავად ჩაგეჭერეთ, რომ ეს არის აბსოლუტურად ანაზღაურების გარეშე. აქ არის საზოგადოებრივ საწყისებზე მომუშავე ადამიანები და როდესაც დღეს იქმნება სხვადასხვა მოძრაობები, ეს მოძრაობა უკვე გენდერულ საბჭოს კარგახნის დაწყებული აქვს და იმ აქტივობებზე ზრუნვა და განხორციელება, რაც მოქალაქეებისთვის არის მნიშვნელოვანი.
დიახ და აი სანამ გავაგრძელებდე მე ამ საკითხებს თქვენს მიერ წამოჭრილ კითხვაზე მინდა გიპასუხოთ. აუცილებლად დიახ. ძალიან აწუხებს ქალაქის ყველა მაცხოვრებელს და მათ შორის ჩვენც რა თქმა უნდა ბიუჯეტიდან ამდენი თანხები იხარჯება, ლამაზდება ქალაქი, კეთილეწყობა და შემდეგ ხდება ვთქვათ ვანდალური ფაქტების გამოვლენა, ნატურების დაზიანება, მოპარვა, გატეხვა, ძილსკამების და გატეხვა და ასე შემდეგ. სხვათა შორის საბჭოზე იყო ასეთი წინადადება, რომ ვთქვათ გაკეთდეს ეს ნატურები ცოტა მაღლა ან დაბლა, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ მაღალს და დაბლას არ აქვს მნიშვნელობა. საზოგადოება და სამოქალაქო საზოგადოება უნდა ჩამოყალიბდეს იმ დონეზე და უნდა მივიდეს განვითარების იმ საფეხურზე, რომ არ გახდეს საჭირო მაღლა დაკიდება, იმიტომ რომ მაღლა ვერ მოიპარავს პირიქით. დაბლა იყოს, საშუალო დონეზე ლამაზად იყოს, რომ მან ვერ გაბედოს ეს და მოიპაროს. ალბათ უპრიანი იქნება და ვფიქრობ, რომ ეს ჩემი მოსაზრება არ ვიცი დამეთანხმება თუ არა სამოქალაქო საზოგადოება და ადამიანთა ჯგუფი, რომ დაიდგას სათვალთვალო კამერები ისეთ ადგილებზე, რომელიც თქვათ მნიშვნელოვანია, ცენტრია, ესეთი ღირსშესანიშნაობები კეთდება. მაგალითად მე ვიტყვი ვაჟა-ფშაველას ძეგლთან ასასვლელი კიბეები რომ არის, აი გამოვლინდა ძალიან ბევრი ვანდალური ფაქტი და ფაქტიურად ძალიან ბევრი რამ დაზიანდა და ის სათვალთვალო კამერები, როდესაც ვთქვათ დააფიქსირებს თუ ვინ რა გააფუჭა, უნდა იქნეს მიღებული რასაკვირველი ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოს მიერ გადამჭრელი ზომები, რომელიც ჯარიმის სახით იქნება შემუშავებული და როდესაც 1, 2, 3 მოქალაქე დაჯარიმდება, ვეღარ გაბედავს და ვთქვათ მესამე და მეოთხე ამას ვერ გააკეთებს, იმიტომ რომ აკეთებს ქალაქი არ ჩანს, ეს არის წყალში გადაყრილი ფული. უბრალოდ არ შეიძლება ადამიანები ვერ სამოქალაქო საზოგადოება ვერ გაიზრდება და ვერ მიაღწევს იმ დონეზე, რასაც ქვია ცივილიზაცია და რასაც ქვია 21 საუკუნეში ვართ უკვე და სირცხვილია ელემენტარული წესების დაცვა, რომ არ შეგვიძლია ჩვენ დღესდღეობით. ეს მოკლე თქვენ რაც შემიგეკეთ. ეხლა მე მინდა ძირითადი ის საკითხები, პრიორიტეტები, რომელიც განსაზღვრა გენდერული თანასწორობის საბჭომ, ეს არის სამოქმედო გეგმა 2018-2019 წლების და გვაქვს 4 ძირითადი განსაზღვრელი პრიორიტეტი. ეს არის გენდერული თანასწორობის საბჭოს ინსტიტუციის გაძლიერება, რომლის მიზანია ადგილობრივი თვითმმართველობის თანამშრომელთა გადამზადება სწორედ გენდერული კუთხით, მათთან თანამშრომლობა და ასევე საჯარო სტრუქტურებთან თანამშრომლობა. მეორე ეს არის გენდერულად მგრძნობიარე ბიუჯეტის ჩამოყალიბება და ფორმირება. სხვათა შორის ამაში ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის თავდაპირველად, როდესაც გაჩნდა გენდერული ასპექტების დანერგვა ბიუჯეტში, კულტურულ-ჰუმანიტარულ ფონდს და ძალიან დიდი მადლობა ამისთვის. ჩვენ მათ გაგვაცნობიერეს როგორ ხდება გენდერული სენსიტიური თემების თქვათ დაგეგმარება ბიუჯეტში, მათი გატარება და ის ძირითადი ასპექტები, რომელსაც სწორედ მოიცავს გენდერული მიმართულებები. ძალიან დიდი მადლობა რომ თქვენ ეს აღნიშნეთ, იმიტომ რომ ალბათ რომ არა ფონდის სოხუმი მთელი საქართველოს მასშტაბით ვერც კი დაინერგებოდა ის ინსტიტუცია, რასაც გენდერული საბჭოები ჰქვია ყველგან, ყველა მუნიციპალიტეტში. და მესამე პრიორიტეტი ეს არის განათლებისა და ცნობიერების ამაღლება. თქვენ სწორად აღნიშნეთ, რომ არის კატეგორია ადამიანებისა, რომელთამდე აი არ არის მისული სწორად გზავნილი, მათ არ ისმით რა არის გენდერი. სწორედ თქვენ კარგად აღნიშნეთ, რომ ეს არის თანასწორი თანაბარი უფლებები, მოვალეობები, რომელიც გააჩნია ქალსა და მამაკაცს და აი სწორედ ამ განათლებაზე და ამ ცნობიერების ამაღლებაზეა საუბარი, რომ მივიდეს ეს თითოეულ მოქალაქამდე და არ იქნეს სწორად აღქმული და გაგებული და თუნდაც თქვენ იცით ქალბატონო ნანა, როცა ჩვენთან იყავით, ბევრჯერ დასაცინი თემაც კი. მე მგონი დიახ სასაცილოა არაფერი არ არის იმ ფონზე, როცა საქართველოში ძალიან ბევრი მკვლელობები ხდება და ძალადობის ძალიან ბევრ ფაქტს აქვს გამოვლინება. და მეოთხე პრიორიტეტი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, ეს არის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სფერო. მოგეხსენებათ, რომ ძალიან ხშირად აი ამის შესახებ სანამ პროგრამები, ახალი პროგრამები გაჩნდებოდა, თუნდაც პროგრამები, მანამდე ჩატარდა კვლევები მცირე ფოკუს ჯგუფების დახმარებით და განისაზღვრა ის პრიორიტეტები, რომელიც დღეს დანერგილი
გაწოლილია სოციალური სამსახურის პროგრამებში მუნიციპალიტეტს, რა თქმა უნდა, ადგილობრივი თვითმმართველობის, საკრებულოსი და მუნიციპალიტეტის ურთიერთთანამშრომლობის საფუძველზე. მე მინდა სწორედ ასეთი პროგრამები გამოვყო 2018 წლიდან, ამის საფუძველი ჯერ კიდევ 2014 წლიდან ჩაეყარა და 2018 წელს გაჩნდა სრულიად ორი ახალი პროგრამა. ეს არის მარტოხელა მშობელთა სტატუსის მქონე მშობელთა დახმარების პროგრამა, რომელიც დღემდე გრძელდება და ეს მეორე არის ძალადობის მსხვერპლთა დახმარების პროგრამა, დღემდე გრძელდება. რასაკვირველია. აქვე მინდა აღვნიშნო, რომ აი ეს პროგრამები არის ნებისმიერი პროგრამა, 26 პროგრამა გვაქვს და 5 პროგრამა, რომელიც ითვალისწინებს მხოლოდ და მხოლოდ ქუთაისში რეგისტრირებულ და მცხოვრებ მოქალაქეებზეა მორგებული. იმიტომ რომ ხშირია შემთხვევები, როდესაც მოდიან სხვადასხვა რაიონებიდან, წყალტუბოდან, თქვათ, სამტრედიიდან, ვანიდან და ჩვენ მათ ვუხსნით, რომ თითოეულ ქალაქს, თითოეულ რაიონს აქვს თავისი ბიუჯეტი, რომელიც მორგებულია, თქვათ, ამა თუ იმ მოქალაქეებზე. ეს 2018 წლის ჩვენ ვსაუბრობთ ახლა 2018-2019 წლის პროგრამებზე და განსაკუთრებით მინდა აღვნიშნო 2000 აი ჩვენ აქ გვაქვს სხვათა შორის სამოქმედო გეგმაში ქალთა ეკონომიკური გაძლიერების კუთხე. გაძლიერება რა მოხდა? აი სწორედ გენდერული თვალსაზრისით, აი რა დაინერგა ამ მიმართულებით. ერთადერთი, ესე იგი პირველი პროგრამა, რომელიც 2019 წელს დაინერგა და ხორციელდება, აი ეხლა განხორციელების პროცესშია, ეს არის მრავალშვილიანი ოჯახების დახმარების პროგრამაში ერთ-ერთი ქვეპროგრამა, რომელიც ითვალისწინებს მრავალშვილიანი ოჯახების მიკრო და მცირე მეწარმეობის ხელშეწყობას, განვითარებას და თუ კი აქვს აი ამ ბიზნესის, დაწყებული ბიზნესის გაფართოებას და ხელშეწყობას. მეტიც, აი ამ მრავალშვილიანი ოჯახებიდან მოსურნეებმა გაიარეს ეგრეთ წოდებული ტრენინგები ბიზნეს გეგმის შექმნის თაობაზე და სერტიფიკატებიც კი აიღეს. ამჟამად პროექტების შემოტანა დღემდე გრძელდება და როდესაც გამოვლინდება გამარჯვებული პროექტები, რა თქმა უნდა, მერიის თანადაფინანსების სახით ასეთი გამარჯვებული პროექტები მიიღებენ დაფინანსებას თავიანთი ბიზნესის გაფართოებისათვის. ეს არის სწორედ უკვე ქალებზე მორგებული პროგრამა. აგრეთვე მინდა აღვნიშნო, საზოგადოება შეიძლება ნაწილმა იცის, მაგრამ ნაწილმა არ იცის. 2019 წლიდან დაინერგა ახალი პროგრამა, რომელიც ჯანმრთელობის დაცვის კუთხით რასაკვირველია, ეს არის ძუძუს, კიბოს დადებითი ადრეული სიმსივნის გამოვლენის შემთხვევაში ჰერცეპტინის პროგრამა. ესე იგი, მკურნალობის წამალი ჰერცეპტინი ფინანსდება და აი ასეთ დაავადების მქონე ბენეფიციარებს შეუძლია მოგვმართონ და ისარგებლონ ამ პროგრამით. ქალთა მხარდაჭერის პროგრამით მინდა კიდევ ერთი აღვნიშნო, ეს არის ქუთაისის მუნიციპალიტეტის მერიასა და SOS სოფელ ბავშვთა სოფელს შორის გაფორმებული მემორანდუმი, სადაც 12-დან 36 თვემდე ბავშვების დატოვება იგულისხმება დილის 9 საათიდან 7:30-მდე. ისინი უზრუნველყოფილი არიან ჰიგიენური საფეთქებითა და კვებით, რა თქმა უნდა, და დედებს, რომლებიც შეჭირებული არიან ოჯახში, არავინ არ მუშაობს, უჭირთ თქვა ბავშვის დატოვება, ამ შემთხვევაში ისინი მუშაობენ არიან სამსახურში და ბავშვები არიან აი აქ საიმედო ადგილზე, რა თქმა უნდა. მნიშვნელოვანი პროგრამებია აგრეთვე ის ჯანმრთელობისა და დაცვის კუთხით ის პროგრამები, რომელიც ბავშვებს სჭირდებათ და გამახვილებულია ბავშვებზე ყურადღება. მინდა აღვნიშნო აუტისტური სპექტრის მქონე ბავშვთა დახმარების პროგრამა. იმ კვადრატსა და ქალაქ ქუთაისის მუნიციპალიტეტის მერიას შორის გაფორმებულია მემორანდუმი, სადაც სწორედ აი ამ აუტისტური სპექტრის ბავშვების მიმართულებით ხდება მომსახურება და გვერდით დგომა და რაოდენ სამწუხაროდაც არ უნდა იყოს, სამწუხარო ფაქტია, რა თქმა უნდა, თუ კი შარშან 60-მდე იყო აუტისტური სპექტრის ბავშვი, დღეს უკვე 100-მდეა. ის ძალიან სამწუხარო ფაქტია და არასასიამოვნო, რასაკვირველია. თქვენ აღნიშნეთ აი გეგმა რა გავაკეთეთ კიდევ 2018-2019 წლებში. ყველა მიცით აქ ვინც ახართ დამსწრე საზოგადოებამ და მინდა რომ ტელემაყურებელსაც უთხრათ, რომ ნებისმიერი ღონისძიება, რომელიც ეხება ძალადობის ფაქტებს, ქალთა საკითხებს, არც ერთ ღონისძიებას არ ვტოვებთ. ჩვენ აქტიურად ვართ ჩართული ძალადობის წინააღმდეგ 16 დღიანი კამპანიაში ვაკეთებთ სხვადასხვა ღონისძიებებს, კონფერენციებსაც კი და აი ამ ღონისძიებების საფუძველზე მინდა კიდევ
კიდევ ერთხელ გითხრათ, რომ ჩვენ ადამიანის უფლებათა და გენდერული თანასწორობის თანაშემწის პრემიერ-მინისტრის თანაშემწის აპარატისგან მადლობის წერილიც კი მივიღეთ განხორციელებული ღონისძიებებისათვის. 10 დეკემბერს აქტიურად ჩავერთეთ ადამიანის უფლებათა და დაცვის დღესთან დაკავშირებით. გარდა ამისა, საახალწლო მილოცვები გავაკეთეთ თითოეული გენდერული თანასწორობის საბჭოს წევრმა მოვიძიეთ გამოჩენილ საზოგადო მოღვაწეთა გამონათქვამები თუ ვის რა ქონდა აი ამ მართულებით გენდერული თანასწორობის მართულებით თავის დროზე გამოთქმული რა თქმა უნდა და აი ამის პოსტერები გავაკეთეთ და ასე მივულოცეთ ახალი წელით ჩვენს თანამოქალაქეებს კი დიახ და რეკომენდაციები ქალბატონმა ლეილამ ახსენა ორი რეკომენდაცია რომელიც აი ბოლოს წინა მოწვევაზე დაისვა ეს იყო რასაკვირველია ბაგაბაღების და მადლიერების სახლში საშრობი სარეცხი მანქანების განთავსების თაობაზე და მორიგე საბავშვო ბაღი ეს რეკომენდაციები რამდენადაც ვიცი შესრულებადია და ძალიან კიდევ ბევრი რეკომენდაციები გვაქვს რომელიც გვინდა ვთქვათ გაკეთდეს ჩვენი ვთქვათ წამოწყებით მაგრამ საკრებულოსა და მერიის ერთად თანამშრომლობით ურთიერთთანამშრომლობით რომელიც რასაკვირველია შედეგს მოიტანს არა მარტო საბჭოს მუშაობისთვის არა აი ჩვენი მოქალაქეებისთვის იმ საზოგადოებისთვის რომელშიც ჩვენ ცხოვრობთ და ძალიან გვინდა ისეთი საკითხები წამოიჭრას ძალიან ბევრია პრობლემური საკითხები მაგრამ შესაძლებლობის ფარგლებში და შეძლების დაგვარად რაც კი ჩვენს ადგილობრივ თვითმმართველობას შეუძლია ნამდვილად გავცემთ და ნამდვილად თითოეულ მოქალაქეს დაუდგებით გვერდში და დანარჩენს მომავალი გვიჩვენებს რა და როგორ იქნება. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. ბატონ გიგა, თქვენ ძალიან აქტიური წარმომადგენელი ხართ საკრებულოსი, ოპოზიციური ფრთის წარმომადგენელი და ალბათ ძალიან ხშირად არის რიგი საკითხებისა, როდესაც გამოთქვამთ თქვენს დამოკიდებულებას, ხშირი არის თქვენი პროტესტი, მაგრამ მე პროტესტი თქვენი არასოდეს არ მომისმენია გენდერულ საბჭოში, იმიტომ რომ აღნიშნე კიდეც დასაწყისში აქ არის ისეთი საკითხები, ჩემი აზრით, რა თქმა უნდა, რომელსაც მივყავართ კონსენსუსამდე და კონსენსუსი ხდება იმიტომ, რომ საზოგადოება მიიღოს სარგებელი, როგორც გაბატონმა ფიქრიამ აღნიშნა. საინტერესოა თქვენი ხედვა, გენდერულ საბჭოში არ არის ანაბრად სამწუხაროდ გადანაწილებული ქალთა და მამაკაცთა მონაწილეობა. მამაკაცები ნაკლებად არიან წარმოდგენილები ამ საბჭოში და ქალები მეტნი არიან, თუმცა ეს იმას არ ნიშნავს, რომ თანაბრად არ ქონდეთ მათ ხმის მიცემა, თანაბრად არ ქონდეთ მათ წინადადებების გაჟღერების უფლება და ზოგადად გენდერულ საბჭოში მონაწილეობის მიღება. საინტერესოა თქვენ რას გვეტყვით გენდერული საბჭოს მუშაობის შესახებ. პირველში მოგესალმებით. რაც შეეხება ხა მე ყოველთვის სტუდენტად არ ვარ მომხრე ხელოვნური რაღაც კოტირებისა, მე მიმაჩნია ხა ეს საბჭო დაკომპლექტებულია იმ წევრებით, ვისაც და სწორედ ამ ადამიანებს განსაკუთრებით არასამთავრობო სექტორს მინდა უთხრა მადლობა იმისათვის, რომ აძლიერებენ საბჭოს და თავის მონაწილეობით მნიშვნელოვანი შენაძენი არის და ის რომ ქუთაისის გენდერული თანასწორობის საბჭო არა მარტო ხალხზე არსებობს, არამედ რეალურად არის აქტიური და წარმოადგენს და ქმნის და ბევრ მნიშვნელოვან საკითხს ახორციელებს და არა მარტო ახორციელებს ჩვენი მიზანი არ არის მაგალითად ჩემი აზრით ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენ ვისაუბრეთ და იგივე მორიგებარის დამატებაზე ცალკეული პროექტების განხორციელებაზე მაგრამ ჯამში ჩვენ შევძლებთ ის რომ ჩვენ მივიღეთ სამოქმედო გეგმა ჩვენ მუშაობს და მნიშვნელოვანი ნაწილი ჩვენი წარმოდგენილია პოლიტიკის შემუშავების საკითხში ის რომ თუნდაც აი ხა ჩვენ შევეხებით და დღევანდელ თემაზე დავიწყეთ კონკრეტული რაღაც მნიშვნელოვანი საზოგადოების კარგად ნაცნობი პრობლემიდან გამომდინარე დავიწყეთ ის რომ ჩვენ გადავწყვიტეთ რომ ცევის წესები მივიღოთ ჩვენთვის და ჩვენ ვიყოთ მაგალითი რომ ვაჩვენოთ ყველას მაღალი სტანდარტი როგორ შეიძლება ერთმანეთთან გენდერული საბჭო რადიკალურად განსხვავებული სხვადასხვა საკითხებზე ყოფილი ადამიანებისა გულისხმობ თუნდაც ჩემ ოპონენტს საკრებულოსთან უნთანაც ხშირად ძალიან მწვავე დებატები გვაქვს ხოლმე საკრებულოს თემაზე მაგრამ ეს არ არის დაპირისპირების ადგილი ჩვენი გაჩნია ეს არის თანამშრომლობის ადგილი და ჩვენი მიზანიც არ არის ახლა თვითმიზანი კრიტიკა მხოლოდ და რაღაც პრობლემებზე საუბარი სადაც თანამშრომლობის ადგილები იქნება ჩვენ მზადავართ ჩვენი წინააღმდეგები მივიღოთ შეიძლება რაღაც განსხვავებული ხედვები ბევრ საკითხზე გვაქვს და დაგვჭირს ყველა მაგრამ ჩვენ ყოველ შემთხვევაში ჩვენი წარმატების ფორმულა არის ის რომ ჩვენ კონცენტრირდებით საერთოზე და არა იმაზე რაც განგვასხვავებს ერთმანეთსგან არამედ იმაზე რასაც საერთო ხედვა და ძალიან კარგია რომ ბევრი განაცხადება კონსენსუსის
მიიღწევა ხოლმე და ასე არ არსებობს გადაწყვეტილება, სადაც თითქმის აბსოლუტური უმრავლესობა თანახმა არ იყოს ამ საკითხში და ძალიან მნიშვნელოვანი საკითხები იგივე ასე მნიშვნელოვანი ამ რეკომენდაციების და თანამშრომლობის თუ ამას რეალური ხორცეცვა არ იქნა ამ პროექტებს, ეს დარჩება ფურცელზე და იმისათვის, რომ ჩვენ ვთქვათ, რომ აი რაღაცას ვაკეთებთ, მაგრამ ძალიან კარგია მაგალითად არის ცალკეული პროექტები, იგივე ორივე ბაღთან დაკავშირებით, სადაც ძალიან წარმატებით მიუხედავად რაღაც განსხვავებული თუნდაც ეგ არ არის პრობლემა, მე ვერ უყურებ პრობლემას, რომ ვიღაცა სხვა შეხედულება ჰქონდეს, ვიდრე ჩვენ მოგვაჩნია. სწორად ამისა ჩვენ მივედით რაღაც საერთო იმას და რაც შეიძლება სწრაფად მოახერხა მაგალითად ბაღების აიბმა გადაწყობა და მოახერხა ის, რომ დროულად მესამე ბაღი, რომელსაც ჩვენ გვაჩნია, რომ ორი ბაღი ტერიტორიულად ვერ ითვისებდა იმ ტერიტორიას, აუცილებელი იყო მესამე ბაღის დამატება, რომ მეტნაკლებად ბალანსი დაცულიყო. ამაზე აბსოლუტურად ყველა ერთად მუშაობდა პოლიტიკური ჯგუფები, არასამთავრობო ორგანიზაციები, კიდევ ერთხელ ბაღების აიბი ძალიან სწრაფად. ეხლა რასაც ვერ ვიტყვით, მაგალითად მეორე პროექტზე, რომელიც გაცილებით იდეოლოგიურად გასაკეთებელია, სამრეცხაოს გულისხმობს სოციალურ და რაც ასევე მნიშვნელოვანია, სამწუხაროდ დღესაც შემუშავების პროცესია, რაც ვთვლი, რომ უფრო სწრაფად შეიძლება ამ პროექტის გაკეთება. ეს კიდევ ერთხელ დასახვეწი საკითხებია და ჯამში ჩვენი მიზანი სწორედ ეს არის, რომ საზოგადოებას უთხრათ, რომ ეს საკითხები არის მნიშვნელოვანი. აქ ხშირად არის, როდესაც გენდერის საკითხი არასწორად არის საზოგადოებისგან აკმული. ჩვენი მიზანი არის ყველას, რომ ქალაქში და ის ტერიტორიაზე და არა მარტო ქალაქში, თელ საქართველოში იყოს თანაბარი შესაძლებლობები ყველასთვის. თანაბარი შესაძლებლობები არის მნიშვნელოვანი და არ შეიძლება ინფრასტრუქტურის კუთხით, ნებისმიერ თუ და სხვადასხვა დოკუმენტის კუთხით რაღაც გამორჩეული ჯგუფები არსებობდეს და სხვა ჯგუფები, ნებისმიერ ჯგუფი იჩაგრებოდეს, ეს იქნება შესაძლებელი შესაძლებლობები თუ ნებისმიერი სხვა მიმართულები. ჩვენი მიზანი და სწორედ ამოცანაა შეიქმნას ესეთი პოლიტიკა, ერთად ვიმუშაოთ იმ პოლიტიკაზე, რომ ქალაქში იყოს თანაბარი შესაძლებლობები ყველასათვის. ეს არის საერთო ამოცანა, რადგან ჩვენ თავხდებით და სწორედ ამიტომ გადავწყვეტეთ, რომ ეს იქნება საერთო თანამშრომლობის ადგილი და არა დაპირისპირების და არა პოლიტიკური კურსის ჩაწერისა. კიდევ ერთხელ პოლიტიკური დებატების ადგილი ამ საბჭოში არ არის. კიდევ ერთხელ პოლიტიკური დებატების ადგილი ჩვენ გვაქვს სხვაგან, სადაც კიდევ ერთხელ დავაგზავნებთ ამას, იმიტომ რომ ესეც არ არის ცუდი, როდესაც განსხვავებული აზრები და შეხედულებები არის ამას თუ იმ საკითხსა და პრობლემაზე. რა ძალიან მნიშვნელოვანია, მოდიში ორი საკითხი ჩვენ ასევე ძალიან მნიშვნელოვანი მგონია, რომ აი სწორედ ეთიკის ნორმებზე დავიწყოთ მუშაობას და ამის შემდეგ თვითონ ჩვენ და საბჭოს წევრები ჩვენივე მოქცევით აი ამ საბჭოს და ეთიკის ნორმებს, რომელიც არ გვაკლია, უბრალოდ ეს იქნება დოკუმენტი დეკლარირებისათვის, საზოგადოებისათვის, კიდევ ერთხელ ვიქნებით და დავამკვიდრებთ, რომ და მინდა უთხრათ, რომ ეს იქნება მაღალი სტანდარტი იმისა, რომ აბსოლუტურად გეთანხმებით სხვა ჯგუფებსაც, სხვა ორგანოებსაც, სტრუქტურებსაც შესაბამისად აი დაამკვიდრონ და მიბაძონ აი მაღალ სტანდარტს, რომელიც გენდერულ თანასწორობას რომელიც ძალაუნებურად უკვე დამკვიდრებულია, მაგრამ ამის ფურცელზე გადატანა აუცილებელი. ფურცელზე მათაც კონდეთ საშუალება კონკრეტულად ჩვენი კონტროლისა იმიდებს, რასაც ითვალისწინებს ეთიკის ნორმები საბჭოს მიერ შემუშავებული. განხილვადა დეტალურად დაწერილი ფურცელი. დიახ, უღმესი მადლობა. მახსოვს კავტონ მარეხი, თქვენ დღეს აღნიშნეთ, რომ მთავარია ჩვენ კარგად შევიმუშაოთ ეს წინადადება, კარგად განვიხილოთ, კარგად მოვემზადოთ, იმიტომ რომ იდეა არ დარჩეს მხოლოდ ფურცელზე დაწერილი, არა, ეს არის მთავარი, რომ ფურცელზე რაც დაიწერება, ის იყოს გამოყენებული. აბსოლუტურად გეთანხმებით. რეპლიკა ისროლეთ საკმაოდ საინტერესო თქვენ დღეს და ასევე მინდა ეთიკის ნორმებთან დაკავშირებით გითხრათ და ასევე იმასთან დაკავშირებით, თუ რამდენად მჭიდრო ურთიერთობა გვაქვს ჩვენ პარლამენტში მომუშავე გენდერულ საბჭოსთან, იმიტომ რომ არის გარკვეული შეხვედრები მათთან და წინადადებებისა და გამოცდილების გაზიარება. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს და მე მოხარული ვარ მართლა მაგ იმ პროფესიონალ ადამიანებთან ამ გენდერულ საბჭოში შეხვედრა, სადაც შეიძლება ძალიან ბევრიც ვისწავლო კიდეც მაგათ. ყველამ ერთად. ყველამ ერთად. და ბევრი კარგი საქმეც გავაკეთოთ და ჩვენ მოტივირებული ვართ იმაზე, რომ სწორად ბრძანებად უნდა გიგამო, რომ ჩვენ ვართ ოპონენტები, მხოლოდ ეს საკრებულოში და არ გვაქვს ჩვენ პოლიტიკური განცხადებები არანაირ გენდერულ საბჭოში. იქ თავხდებით იმ საკითხებზე, რაც აუცილებელი და სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი არის ყველა ჩვენი მოქალაქისთვის. მაგრამ ერთ რამის გვაქვს მჭიდრო ურთიერთობა, ისაც
ოფისში ჩვენ ძალიან ხშირი შეხვედრები გქონდა პარლამენტში მომუშავე გენდერული საფუძვლის წარმომადგენლებთან ვისმენდით მათ მოსაზრებებს, ვიზიარებდით კიდეც და ვსწავლობთ და ვიზრდებით ამაში ხა. მე გამოცდილება შეიძლება გაცემებით ნაკლები მაქვს ვიდრე ქალბატონ ლელას და ქალბატონს აქვს, მაგრამ ის საკითხები რაც აუცილებელია და მათთან უნდა მივიტანო მეც მე მაქვს როგორც მაჟორიტარ დეპუტატს მოსახლეობასთან ძალიან ხშირი შეხვედრები, მათი პრობლემები ძალიან კარგად მისმის და ვიცი და რომლის მიტანა შეიძლება ამ საბჭოში და ამ საბჭოდან მე კიდე საკრებულოში და იქ განხილული. აი სწორედ ამიტომ არის მნიშვნელოვანი აღმასრულებელი და საკანონმდებლო ორგანოს წარმომადგენლები იყვნენ გენდერულ საბჭოში და არიან. ქალბატონი ფიქრია უშუალოდ ჩართულია კიდე მისი სფერო ისეთია რომ სადაც მართლა ისეთი მოწყვლადი ჯგუფები მიდის ხოლმე და აკითხავენ მათ სამსახურში რომ ეს ყველაფერი აი ამ ჭრილში ძალიან კარგად შეიძლება განვიხილოთ და მათ პრობლემებზე საკითხები წამოვჭერეთ და მე ეგეთ მივიყვანოთ ბოლომდე. ეხლა შეიძლება ანუ თავარი რაზეც თქვენ ახლა აქცენტს აკეთებთ და ხაზს უსვამთ არის ის რომ მოусმინოთ მოსახლეობას აუცილებელია იმედ გავიაზროთ და გავიზიაროთ მათი ტკივილი მოსაზრებები. გენდერი ისეთ ვასე მართლა უკვე შეიჩვია ხალხი და უკვე იცის ეს რასაც ნიშნავს. მაგრამ მე უფრო მინდა კიდე აი მოსახლეობის საყურადღებოდ თქვა რომ მაქსიმალურად ჩაერთონ ისინი თვითონ თავად ამ პროცესებში ძალიან ბევრი შეიძლება ძალადობის მსხვერპლი იყოს ძალიან ბევრი შეიძლება სხვანაირად გაჭირვებული იყოს არ არის სირცხვილი ამ გენდერულმა საბჭომ იცოდეს მათი პრობლემები და მე დარწმუნებული ვარ ქალბატონ ლილას აქვს ძალიან დიდი გამოცდილება მათთან მე ძალიან დიდი ხნის კავშირი მაკავშირებს როცა ვიყავი მერის წარმომადგენელი ადმინისტრაციულ ერთეულში მე მქონდა მათთან ძალიან ხშირი კომუნიკაცია და ფონდსოხუმთან და ესენი მართლა აი თელი გულწრფელობით ვამბობ რომ არიან მთლიანად ჩართული იმაში როგორ ადამიანს დაეჭირა ერთგვარი მექანიზმია სისტემური ხასიათი შემუშავებული რომელიც ამ მიმართულებით ძალიან არ საქმეს აკეთებს და ქალბატონ მარიხი უნდა შეგაწყვეტინოთ იმიტომ რომ ანიშნებენ რეკლამის დროა რეკლამაზე გვიწევს გასვლა რამდენიმე წუთში კვირდაპირ ეთერში დავბრუნდებით და განვაგრძობთ თემაზე საუბარს. ჩვენ კვირდაპირ ეთერში ვართ, ქალბატონი მარიხი საუბრობდა და გავაწყვეტინეთ რეკლამის გამო გისმენთ. ხო, გავაგრძელებ ახლა იმასთან დაკავშირებით, რაც თქვენ ტროტუარებთან დაკავშირებით თქვით, რომ ჩვენ გვაქვს უკვე გზების რეაბილიტაცია გაკეთებული ტროტუართან ერთად. ჩვენ ცალ-ცალკე უკვე აღარ ვაკეთებთ, იყო ხოლმე ესეთი დამკვიდრებული, რომ აკეთებდნენ გზას და ტროტუარი რჩებოდა გაუკეთებელი. ჩვენ მივედიქამდე რომ აუცილებელია ტროტუარი გაკეთდეს და იქ ყველა მოქალაქემ ძალიან კარგად და კომფორტულად იმოძრაოს. ეხლა რაც შეეხება კიდევ ვთქვათ რა იყო აქ აუცილებელი, ჩვენ აქცენტი გავაკეთეთ შარშან ყველა პროექტში თითქმის რომ ჩვენ დაგვედგა და დაგვემონტაჟებია ძალიან ბევრი ტრენაჟორები და ატრაქციონები, მინი სტადიონები გაგვეკეთებინა და ესეც უწყობს ბავშვების ჯანსაღი ცხოვრების წესის დამკვიდრებას და ორივე სქესის წარმომადგენლებს ეს არის აუცილებელი და ძალიან მნიშვნელოვანი, რასაც აუცილებლად კიდევ გავაგრძელებთ. დიახ. ძალიან დიდი მადლობა. დღევანდელ შეხვედრასთან დაკავშირებით მე ჩვენ ჩავწერეთ ბატონი ირაკლი შენგელია, რომელიც როგორც აღნიშნეთ არის გენდერული საბჭოს თავმჯდომარე. ახლა მოусმინოთ ირაკლი შენგელიას და შემდეგ განვაგრძოთ საუბარი. საკითხი რაც გულისხმობს ინიციატივას, რომელიც ეხება კონკრეტულად გენდერული საბჭოს დებულებას, ასევე ინიციატივას, რომელიც შეიძლება შევიდეს საკრებულოს რეგლამენტში, ამდე შეიქმნას ცალკეული დოკუმენტი, რომელიც განსაზღვრავს ქცევის ნორმებს, ეთიკის ნორმებს, რომელიც საჯარო პოლიტიკურ პირს დააკისრებს მეტპასუხისმგებლობას და შესაბამისად ერთგვარი ჩარჩო დოკუმენტი იქნება, რომელიც განსაზღვრავს მეტპასუხისმგებლობას ადგილობრივ დონეზე. ეს რაც შეეხება დებულებას, რომელზეც ჩვენ უკვე გადაცემის პირველ ბლოკში ვსაუბრობდით, დებულება არის მუშაობის პროცესში, უნდა დაიხვეწოს რა თქმა უნდა და შემდეგ გაძლევთ პირობას თვითფასო ტელემაყურებლებო, რომ შემუშავებული დებულების საბოლოო სახეს აუცილებლად წარმოადგენთ როგორც საბჭოში, ასევე ტელევიზიის მეშვეობით. რაც შეეხება კვლევებს, რომელზეც მუშაობს გენდერული საბჭო და ეს არის ერთგვარი დამკვიდრებული, იმიტომ რომ წინამოწვევის საბჭოშიც ძალიან ბევრი კვლევაა ჩატარდა და კვლევის საფუძველზე დაიდო შედეგები და ამ შედეგების საფუძველზე ძალიან ბევრი წინადადება იქნა შეტანილი ბიუჯეტში. ახლა რას აკეთებს ამ მიმართულებით გენდერული საბჭო? ქალბატონმა ფიქრიამ აღნიშნა 2014 წლიდან მოყოლებული ბიუჯეტში შესული პროგრამები, რომელიც დღესაც მოქმედებს და დღესაც ძალაშია. აი სწორედ ამ მეთოდის გათვალისწინებით
გენდერული თანასწორობის საბჭოს სამომავლოდაც დაგეგმილი აქვს კვლევების ჩატარება, რაც ქალთა საჭიროებებს გამოავლენს და სწორედ იმ კვლევების საფუძველზე იქნება მიწოდებული საკრებულოს წარმომადგენლებისთვის იმ წინადადებების და რეკომენდაციების შემუშავება და გათვალისწინება 2020 წლის ბიუჯეტისთვის. რაც შეეხება საინფორმაციო კუთხით, ცნობიერების ამაღლების კუთხით, დაგეგმილი გვაქვს მოსახლეობასთან შეხვედრა 12-ვე ტერიტორიული ერთეულის წარმომადგენლებთან, ხელმძღვანელობასთან, აქტიურ მოსახლეობასთან, რათა მეტი ინფორმაცია მივაწოდოთ მათ ძალადობის კანონის შესახებ, გენდერული თანასწორობის კანონის შესახებ, დისკრიმინაციის კანონის შესახებ, რათა მოხდეს ამ ადამიანების ცნობიერების ამაღლების დონე, მეტი ინფორმირებულები იყვნენ, დაიცვან თავიანთი უფლებები და ნაკლებად დააჩაგრნონ თავი ამა თუ იმ მოქალაქეებს. შეეხება ეს იყო ჩვენი სამომავლო გეგმა, რომელიც გაწერილი გვაქვს და უახლოეს თვეებში იქნება აღსრულებული. დიდი მადლობა. ქალბატონო ფიქრია, აი იმ გამოცდილების გაზიარების შესახებ რომ მოგვიყვეთ, რაც მიიღება პარლამენტის გენდერულ საბჭოსთან ერთობლივი მუშაობის შედეგად. გეტყვით ზუსტად ერთი თვის წინ ჩვენს ქუთაისის გენდერულ საკონსულტაციო საბჭოს შეხვდა პარლამენტის გენდერული საკონსულტაციო საბჭოს ორი წევრი, ბატონი დიმიტრი ცქიტიშვილი და ქალბატონი ენძელა მაჭავარიანი, მათ გაგვაცნეს ის შემაჯამებელი სახით ის საკითხები, ვთქვათ, რაც გააკეთეს ამ 1 წლის განმავლობაში, რა აქვთ დაგეგმილი და რას აპირებენ და სხვათა შორის იქ დაისვა რამდენიმე საკითხი, მათ შორის ერთ-ერთი ჩემს მიერ დაისვა ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, მაგრამ მის გაჟღერებას ეხლა არ ვაპირებ. ძალიან მნიშვნელოვანი გეთანხმები და სენსიტიური. დიახ, ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია და ორივე პარლამენტის წევრმა და ესე იგი დაგვკვირდა იქ მყოფ საზოგადოებას, რომ მე და ქალბატონი ლელა ალბათ დავждებით და მოგვიწევს ამ საკითხების დამუშავება პირველ რიგში და გვერდით დგომა. თუ კი ჩვენს მიერ მოხდება საკითხის ინიცირება, დახვეწა, კანონპროექტის რაღაც შეიქმნება, ეს ჩამოყალიბდება დოკუმენტის სახით, რომელსაც ვთქვათ მარტო მე და ქალბატონი ლელა არ დავამუშავებთ, ამაში იქნება თითეული გენდერული საბჭოს წევრი, არასამთავრობო ორგანიზაციები, ყველა ის ადამიანი, რომელიც დაინტერესებულია საინტერესო წინადადებებით შემოვა, გამოსავალს იპოვის ამ ჩიხიდან, აი ვნახოთ რა როგორ განვითარდება, რა შედეგი მე არ მინდა უბრალოდ საზოგადოების წინაშე გადადებათ არ გამოგვივიდეს ნათქვამი დიახ და არ გამოიწვიოს მოგათა ხეობა, გასაგებია როგორ იქნება და ამიტომ სანამ საკითხი არ დარეგულირდება და არ მოხდება ამ საკითხის თავიდან ბოლომდე შესწავლა, განხელვა, დაგეგმვა, მანამდე ჩვენ ამას არ ვიტყვით, რა თქმა უნდა. პარლამენტის გენდერული თანასწორობის საბჭო გამოთქვამს მზადყოფნას ნებისმიერ დროს, ნებისმიერ ადგილს, ეს თბილისი იქნება, ქუთაისი თუ სად შეხვედრას და რა საკითხებსაც გავივლით იმ საკითხებზე, ან თქვათ რეკომენდაციების გაწევა, ან გვერდით დგომა, ან დახმარება და ასე შემდეგ. ჩვენი მხრიდანაც აგრეთვე ჩვენ მათ ვუთხარით თუ რას ვაკეთებთ, რას გეგმავთ და რისი გაკეთება გვინდა კიდევ მომავალში. ძალიან საინტერესო შეხვედრა იყო იმ დღეს ასევე იმ პრობლემების შესახებაც ვუთხარით, რა პრობლემების წინაშე ვდგავართ. აი მიუხედავად იმისა, რომ ეს არც ერთ გენდერულ საბჭოში არ არის გათვალისწინებული, მათ შორის არც პარლამენტის გენდერული თანასწორობის საბჭოში, ფინანსები რაც ასეა თუ ისე მაინც მთავარი ამოსავალი წერტილია. როდესაც საბჭოში არის ფინანსი, შეუძლია გადამზადების კუთხითაც გააკეთოს, აქტივობა ჩაატაროს, რაც აუცილებელია თითოეული წევრისთვის. ეს არ არის კაპრიზი, ეს არ არის მოთხოვნა, ეს არის აუცილებელი იმისთვის, რომ შენ ვიღაცას ასწავლო, თვითონ უნდა იცოდე, ხო? არის კანონები, რომელიც აუცილებლად უნდა ვიცოდეთ ყველამ, არის ის აუცილებელი საკითხები, რაც ჩვენ თვითონ კარგად უნდა ვიცოდეთ, რომ სხვას მივაწოდოთ ამის შესახებ ინფორმაცია და სამწუხაროდ ამას ყველაფერს ფინანსები წყვეტს და მაგრამ რაც ქალბატონმა ფიქრიამ აღნიშნა, ჩვენ მათი ბატონი დიმიტრისაგან და ქალბატონი ენძელასგან გვაქვს იმის პირობა, რომ
შევარქვათ მათ ჩვენი ლობისტები. ანუ მთავარია ჩვენ საკითხი მივიტანოთ დასაბუთებულად, არგუმენტირებულად და ისინი ჩვენს წამოწყებას, ჩვენს ინიციატივას მიიტანენ შესაბამის კომისიამდე, შესაბამის სტრუქტურამდე და შევკვირდნენ, რომ მას მისცემდნენ უფრო ფართო მასშტაბის სახეს. კარგი იქნება ხალბატონო ლელა თქვენი ინიციატივით რომ მოხდა შეხვედრა პრობაციის ბიუროსთან ამასთან დაკავშირებით თუ იტყვით ერთ-ორ სიტყვას კი მაგასაც ვიტყვი გენდერული საბჭოს წევრები ვატარებთ საინფორმაციო შეხვედრას ქონდა ამას წინათ მოსახლეობასთან შეხვედრა ხალბატონმა ფიქრიამ გააცნო ადგილობრივი პროგრამების შესახებ მე გავაცანი ფონდის ოხუმის სერვისების შესახებ ასევე ვახსენეთ გენდერული თანასწორობის საბჭო ვთქვით თუ რა სიკეთეები შეუძლია დაუშვათ ამ საბჭომ მოიტანოს, ვის შეუძლია მიმართონ, ასევე ოჯახში ძალადობის კანონის შესახებ ინფორმაცია მივაწოდეთ. მინდა გითხრათ, რომ მიუხედავად იმისა, რომ ქუთაისში ცხოვრობენ ადგილობრივები არიან, ბევრმა, ძალიან ბევრმა არ იცის ადგილობრივი მუნიციპალური პროგრამების შესახებ, მიუხედავად იმისა, რომ ყველა ტერიტორიულ ერთეულში არის წარმომადგენელი, არის მაჟორიტარი დეპუტატი, მას აქვს ღია კარის დღე, აქვს შეხვედრები, მაგრამ ინფორმირებულობის დაბალი დონე არის სამწუხაროდ მაინც. არაერთი შეხვედრა ჩავატარეთ მე და ხალბატონმა ფიქრიამ, რა თქმა უნდა, ასევე ყველა თავის მხრივ თითოეული გენდერული თანასწორობის საბჭოს წევრი ატარებს შეხვედრებს, მათ თავისი მიმართულებები აქვთ, თავიანთი, რა თქმა უნდა, ცოდნის და გამოცდილების გაზიარების მიზნით ხდება ამ შეხვედრების ჩატარება და იმედს ვიტოვებთ, რომ რაღაცა ჩვენი წვლილი საბოლოო შედეგს მაინც გამოიღებს. და მაინც თქვენი საუბრიდან გამომდინარე მნიშვნელოვანია კონკრეტულ მოწყვლად ჯგუფებთან ურთიერთობა, თანამშრომლობა და დიახი, თუნდაც განათლების დონის ამაღლება, რაზეც თქვენი საუბრეთ და რაც მნიშვნელოვანია. აი, სწორედ ჩვენი კვლევებიც მიმართული იქნება მოწყვლადი ჯგუფების საჭიროებების, ქალთა საჭიროებების შესწავლაზე. ეს იქნება მარტოხელადედები, მრავალშვილიანი, დევნილი ქალბატონები, რეპროდუქტიული თუ პროდუქტიული შრომისგან გამომდინარე, ну ყველა იმ ქალის საჭიროება, რომელიც სხვადასხვა მოწყვლად ჯგუფს წარმოადგენს. შემდეგ ამ ანალიზის შედეგად უკვე გვექნება რეალური სურათი და წარმოდგენა იმაზე, თუ რა საჭიროებებზეა საუბარი. შემდეგ ამას ინიციატივის რეკომენდაციის სახით ჩვენი საკრებულოს დეპუტატების დახმარებით, რომლებიც საბჭოს წევრები არიან და ესენი ლობისტები არიან ჩვენი შუამავალი რგოლია ჩვენსა და აღმასრულებელ ხელისუფლებას შორის, მიაწვდიან შესაბამის რეკომენდაციებს და იმედი გვექნება, რომ რაღაც გარკვეული რეკომენდაციები მომდევნო წლის ბიუჯეტშიც უკვე გათვალისწინებული იქნება. დიახ, ძალიან არ მინდა საზოგადოებას დარჩეს შთაბეჭდილება, რომ აქცენტი კეთდება მხოლოდ ქალბატონებზე, ეს ასე არ არის, უბრალოდ ჩვენ ხშირად გვესმის განსაკუთრებით არჩევნების წინა პერიოდში მეტი ქალი არჩევნებში, მაგრამ ამას სჭირდება მომზადება, რაც შეიძლება მეტი ქალი ბიზნესში, მაგრამ ამასაც სჭირდება ეკონომიკური გაძლიერება და თუ კი ქალი გაძლიერდება, კიდევ ერთხელ მინდა განმეორდე, რა თქმა უნდა, იქ გაძლიერდება მამაკაცით და მთლიანად ოჯახზე მზრუნველობა ორივეს თანაბრად გადაუნაწილდება. მე მინდა დავასრულო დღევანდელი ჩვენი შეხვედრა იმით, რომ ჩვენ ძალიან ბევრი როგორც ქალები, ასევე მამაკაცები გვყავს სპორტის სხვადასხვა სფეროში და ალბათ წლების წინ ვერ წარმოვიდგენდით გარკვეულ კონკრეტულ სპორტის სახეობა, სადაც ქალები დღეს წარმატებებს აღწევენ. არის სპორტის ასეთი სახეობები. მახსოვს მე წიგნებში ვკითხულობდით, რომ ქალი ქირურგი იშვიათია, იმიტომ რომ მხოლოდ კაცს შეუძლია ქირურგად ყოფნა, ამას სჭირდება სხვა მობილიზება, სხვა სიძლიერე, მაგრამ ჩვენ ახლა გვყავს ქალი ქირურგები, როგორც მამაკაცი ქირურგები, რა თქმა უნდა, ისევე ქალი ქირურგები. მძღოლი, ტაქსის მძღოლი ქალბატონები გამოჩნდნენ, ძალიან მიხარია. ისინი საკმაოდ აქტიურები არიან. პილოტებიც ყავს, ყავს
ყავს ხალი პოლიციელები და ძალიან კარგი მამაკაცების გვერდით ისინი თავიანთ საქმეს საკმაოდ წარმატებულად ახორციელებენ და სულ ახლახან წავიკითხე, ჩემთვის იყო სიახლე, შეიძლება თქვენთვის არ არის სიახლე, მაგრამ ჩემთვის იყო სიახლე, რომ წელს ქობულეთში და ბათუმში გაყოლება ქალი მაშველები და მაშველების სამსახურში მხოლოდ მამაკაცებს ხედავდით, ახლა იქნებიან ქალბატონებიც. როგორ გაართმევენ თავს ეს საინტერესოა? წარმატებული ჯარისკაცები ხავს ქალი. წარმატებული ჯარისკაცები ეს უკვე ცნობილი საქმეა და საკითხია და დიახ, ქალი ყოველთვის ძალიან დიდ როლს ასრულებდა ამ მიმართულებით. ნახოთ რა იქნება მომავალში. მე წარმატებები მინდა გისურვოთ, წარმატებები მინდა ვუსურვო გენდერულ საბჭოს და იმ ადამიანებს, რომლებიც არიან გენდერულ საბჭოში და სრულიად უსასყიდლოდ საზოგადოებრივ საწყისებზე აკეთებენ, ახორციელებენ იმ საქმიანობას, რაც ჩვენთვის, თქვენთვის და ზოგადად ყველასთვის არის მნიშვნელოვანი. უღრმესი მადლობა. მე გემშვიდობებით, ძვირფასო ტელემაყურებლებო, მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის.